ჩვენ ვიცით, რომ ეს ლოცვა როგორ იწყება, ეს იწყება ვნებების ჩამოთვლით, ცოდვების ჩამოთვლით, რომელიც ჩვენი დაცემულობის მდგომარეობიდან, ჩვენ დაცემულობა ნიშნავს, რომ ღმერთს დავცილდით ადამში, ადამში ღმერთს მოვწყდით და ეს ნიშნავს, რომ ეს დაცემულობა, ღმერთს მოწყვეტილობა ჩვენი სულის მდგომარეობა არის. ჩვენი, ანუ ჩვენ ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით, ჩვენ ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით და ეს მდგომარეობა, რომელთაც ყოველი ბავშვი ამით იბადება, აი ბავშვი რო იბადება, მას ეს ვნებები და ცოდვები, რომელსაც მე ვიწყებთ ჩამოთვლას, ეს ყველაფერი ბავშვ დაბადებიდან მოყვება. ოღონ დაბადებიდან მოყვება, მაგრამ ისინი მათი გააქტიურება, მათი აქტუალიზირება ხდება ადამიანის პიროვნული არჩევანით. ამიტომაც არის ხოლმე, რომ ადამიანი მოდის ახსარებაზე და ვწოდე ამპარტავნებით, ბოროტი გულის თქმით და ესეთი, აი როგორი პროფანირებაა ეს ახსარების, აი გული მისკდება ხოლმე ადამიანის, რომ ელაპარაკება რა. ეს არის საშინელება, ადამიანი საერთოდ აზე არ არის ამ დროს ასაკეთებს. ეს არის ვნებები, რომელიც გაქვს დაბადებიდან, ახსარების დროს უნდა დაინახო, რომელი ვნება, რომელიც ცოდვის აქტუალიზირება მოხდა შენი პიროვნული არჩევანით და რაში გამოვლინდა და რაში გადმოიღვარა, საქმეში, სიტყვაში თუ გულის სიტყვაში.